მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ ახლა? რას ფიქრობთ? და თქვენი წარსული, თქვენი აწყო და თქვენი მომავალი. რა სიტუაციაში იმყოფებით ახლა თქვენ? თქვენი განცდები. როგორც ხედავთ, ფორმატი არის განსხვავებული საჯარო გაშლის. თქვენს თვალწინ მოხდება ამოღება ტაროს კარტის და გაშლა, ასე ვთქვათ. ესე იგი, რა სიტუაციაში იმყოფებით? აბა ვნახოთ, რა სიტუაციაში იმყოფებით, რა პრობლემებში იმყოფებით. მოდით ჯერ შევეკითხოთ აი ამ ტარო რაიდერს. რა სიტუაციაში იმყოფებით? ნახოთ აბა თქვენი სიტუაცია, ეხლანდელი სიტუაცია. ეხლანდელი სიტუაცია. აქ ჩანს ესეთი თქვენი ესეთი მდგომარეობა. თითქოს დაზარალებული ხართ სიტუაციისგან ან კონკრეტული ადამიანისგან. ყოველ შემთხვევაში ჩანს არკანზე ენერგო ვამპირი, რომელმაც მოგაყენათ აი სულის ტკივილი, დაგაზარალათ. თქვენგან ენერგია წაიღოთ. ეს ენერგია შეიძლება იყოს ფულის სახით, შეიძლება იყოს ემოციების სახით. გაგანერვიულად შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი უსიამოვნება. ვნახოთ ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ვინ არის. ეს პიროვნება, რომელიც არის აი ტკივილამდე, თქვენი ფიქრები ამ პიროვნების ირგვლივ და შეიძლება ითქვას ძალიან ნანობთ კიდევაც ამ პიროვნებასთან ურთიერთობის, თუ შეიძლება სიტუაცია იყოს, კიდევ გეუბნებით, შეიძლება სიტუაცია იყოს, მაგრამ თუ პიროვნების მიმართულებით განვიხილავთ, მაშინ შეიძლება პიროვნებაც იყოს. პიროვნება, რომელმაც ტკივილი მოგიტანათ. ეს არის მწუხარება, ეს არის ტკივილი, ეს არის სტრესი, ეს არის დეპრესია. და ეხლა თქვენ ფიქრობთ, როგორ გამოხვიდეთ აი ღალატი. ეს არის ღალატის კარტი, ორგულობა. აი ნახეთ. ეს არის როიტონ არ გაამართლა ამ სიტუაციამ, არ გაამართლა ამ ურთიერთობამ. კიდევ და კიდევ გეუბნებით, შეიძლება ორი მიმართულებით განვიხილოთ სიტუაცია. შეიძლება როგორც სიტუაცია იყოს, შეიძლება როგორც ადამიანი იყოს. ადამიანთან ურთიერთობამ არ გაამართლა თქვენთან მიმართებაში. ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენს თავაზობდით თქვენს გრძნობებს, მაგრამ ის რაღაც სულ თავს იკავებ და რაღაც აი იცით რა, რაღაც გაურკვეველი, რაღაც ბოლომდე ამოუცნობი პიროვნება ჩანდა. აბა მისი გრძნობები როგორი იყო თქვენს მიმართ? მისი გრძნობები ბოლო დროს ცოტა დაიძაბა თქვენი სიტუაცია. ბოლო დროს დაიძაბა თქვენი სიტუაცია და რაღაც საჭიროება გახდა, რომ აი ეს ურთიერთობა ასე ვთქვათ გადატვირთულიყო. მაგრამ იცით რა არის, ზოგჯერ როცა ნაკლებობა გრძნობების, ეს გადატვირთვა ვერ უძლებს, გადატვირთვას ვერ უძლებს ურთიერთობა, როგორც აი კომპიუტერში ისე. შეიძლება საერთოდ ან შეწყდეს ურთიერთობა, ან შეიძლება, რა ვიცი, შეიძლება მოტრიალდეს, მაგრამ უფრო მეტად შეწყდეს. აბა ნახოთ, თუ არის შანსი ამ ურთიერთობის გაგრძელების, ან თუ არის შანსი ამ სიტუაციის უფრო პოზიტიური მიმართულებით წამოყვანის. აბა ნახოთ. აქ თქვენ ყავთ ადამიანები გვერდით, რომლებიც რაღაცას გირჩევენ, რაღაცა რჩევებს გაძლევენ, რომ აი ასე მოიქეცი, ასე მოიქეცი, ასე მოიქეცი. იცით, მინდა გითხრათ, რომ აქ არის პერსპექტივა, რომ რაღაცა თქვენ გამარჯვებული გამოხვიდეთ. მაგრამ რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? უბრალოდ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? მოგიტანათ სულის ტკივილი, ან მოგიტანთ 28 დღეში ეს ამბავი დასრულდება. ანიქით, ანაქეთ. ნახოთ შემდეგი თქვენი, ესე იგი, აქ როგორ მოვიქცეთ ახლა. თქვენი შემდეგი ნაბიჯი მაინტერესებს მე. ამ ურთიერთობის შემდეგი ნაბიჯი.
შემდეგი ნაბიჯი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ჩანს ნაღველი, ჩანს სინანული ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელიც გაყვება ცოტა ხანს მომავალში და შემდეგ ვნახოთ რა ჩანს თქვენთვის მომავლიდან. ესე იგი, ვისაუბრეთ თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა რაღაცა სიტუაციიდან ან ადამიანიდან გამომდინარე, ხო? ეხლა გადავედით მომავალზე. აბა ვნახოთ რა ჩანს მომავლიდან თქვენთვის. აი თქვენთვის ჩანს მომავლიდან სხვა პიროვნება და იცით რა არის ამ პიროვნებიდან რაღაც ინტერესი ჩანს თქვენს მიმართ. და ვნახოთ ახლა, ну, სულ ხო პიროვნებაზე არ ვისაუბრებთ, ვნახოთ სიტუაცია, როგორი იქნება სიტუაცია მომავლიდან თქვენ ცხოვრებაში. სიტუაცია იქნება ასეთი, თქვენი კმაყოფილება, თქვენი გამარჯვება, თქვენი სიხარული ჩანს და როიტყვიან, აი, გამართლება როგორც ფინანსურად, ასევე პირად ურთიერთობაშიც. შემდეგ ვნახოთ აბა, ესე იგი, რა ენერგეტიკული ველი გელოდებათ მომავლიდან. რა ენერგეტიკული ველი გელოდებათ მომავლიდან. აქ ჩანს თქვენს გვერდით ადამიანი, რომელიც გაძლევთ კარგ რჩევებს და ერთგვარი, აი, ზურგს გიმაგრებთ, იცით, რაღაც მყარად გრძნობთ თავს მისი წყალობით. რაღაცა საქმეს წამოიწყებთ, საქმის წამოწყება ჩანს. ორი არჩევანი გექნებათ, ორი არჩევანი და ამ ორ არჩევანზე ფიქრობთ. მაგრამ ვერცერთზე ვერ გაგიკეთებიათ რაღაც გადაწყვეტილება საბოლოო. აბა ვნახოთ ამ ორი არჩევანიდან რომელი უფრო ეხლა გავაკეთოთ ასე ერთი წამით ორი არჩევანი, ხო? აი ესე გავაკეთოთ. თქვენ გაქვთ ორი არჩევანი. ეხლა ჩაიფიქრეთ. აქეთკენ ერთი არჩევანი და მეორე არჩევანი. და ტარო რა პასუხს გაგცემთ, აბა ვნახოთ. რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის? აი ამ არჩევანისთვის. რას გირჩევთ? რას გირჩევთ ტარო? აი ამ ხარეს დავდებ არკანს და რა პასუხიც იქნება? აი ეს იქნება რჩევა. პროგნოზისთვის, როგორ განვითარება, როგორ განვითარდება სიტუაცია აი ამ კონკრეტული კონკრეტულ არჩევანთან მიმართებაში. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. როცა ნახავს ნახველი მას, მაშინ არის ძალაში. ესე იგი, ერთი ვარიანტისთვის. აი, თქვენ თვითონ ჩაიფიქრეთ ახლა, ეს არის ერთი ვარიანტი, ეს არის მეორე ვარიანტი, ხო? აი ამ ვარიანტისთვის პასუხი. ამ ვარიანტისთვის პასუხი. ნახეთ, როგორი პასუხი ამოვიდა. ამოვიდა თქვენ გინდათ ნაბიჯის გადათქმა, რაღაც ვერ ბედავთ, რასაც ვერ ბედავთ. ამიტომ ტარო თქვენ გირჩევთ, რომ შეგიძლიათ თავისუფლად გადადგათ ნაბიჯი და გაბედოთ ვინაიდან, ეს არის თქვენი საქმე. თითქმის უკვე გონებაში და თითქოს უკვე ნახევარზე მეტი უკვე გაკეთებული გაქვთ თქვენ, რაღაცა საფუძველი გაქვთ ჩაყრილი აი ამ თქვენს საქმეში და უკან დახევა უბრალოდ უაზრობა. თქვენ რომ უკან დაიხიოთ, ხომ? ამ საქმეს შეიძლება სხვა მოკიდოს ხელი, სხვამ გააგრძელოს და აი ეს გამარჯვებაც მას შეხვდება. აი ნუ რაღაც ამდაგვარი. ამიტომ თქვენ თვითონ და მოკიდოთ ამ თქვენს დაწყებულ საქმეს ხელი და წარმატებაც ჩანს. აბა ვნახოთ მეორე ჩანაფიქრი ერიდეთ. მეორე ჩანაფიქრი მოგიტანთ მხოლოდ თავის ადგებას და კრახს. ეს არის ცნობილი კოშკი. აი ნახეთ. არა, არ გინდათ მეორე ჩანაფიქრი გამოვრიცხოთ. აი ეს მარცხენა, რომელიც ჩაიფიქრეთ და რაც ჩაიფიქრეთ, ხო, თქვენ? აი ეს მოგიტანთ უფრო მეტ მოგებას, მეტ წარმატებას. და უფრო თქვენთან ახლოს არის. ეხლა მოდით დავუსვათ ასეთი შეკითხვა. ესე იგი, როგორ გზნობთ თავს, ეს გავიგეთ, არჩევანზედაც შევეკითხეთ და ეხლა ვნახოთ მომავალი თქვენთვის, თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მომავალი თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ოშო ძენ ტარო დღეს აღარ დაგვჭირდება. ესე იგი, აი ამ ვიდეოში აღარ დაგვჭირდება.
იმიტომ რომ რაღაცა ისეთი პარადი წაიყვანა კლასიკურმა ტარო რაიდერმა. ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? აბა ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? აი არ ვუყურებ კარტებს, ისე ვიღებ თქვენი მომავალი. აჰა, ნახეთ რა ხდება. თქვენ ჩანხართ კმაყოფილი, ბედნიერი და პიროვნება გიჩანთ თქვენს პირად საკითხებში, რაღაც ესეთი ფლირტი, სიყვარული, რაღაც მოწონება თქვენს პირადი სფეროც გამოჩნდა, გესმით? და აი აქ ჩანს, ნახეთ, თქვენ როგორც იმპერატრიცა ისე ამოხვედით. მაუროს ტრანსპორტი ქუჩაში, არ ვიცი პირდაპირ. ხო, მოკლედ თქვენ გვევლინებით აი აქ როგორც იმპერატრიცა, ძლიერი ქალბატონი, რომელსაც აქვს, ნუ, პლანეტების მხრიდან, პლანეტა ვენერას მხრიდან რაღაც ისეთი დაცვა. როგორც ქალური ასპექტი, აი ესე. მატერიალურად დაცვა, გესმით, როგორც მაგიური ქალბატონი, ძალიან მიმზიდველი და სასურველი, მამაკაცისთვის სასურველი. აქ შანს იგივე კარტია მოვიდა, რაც ზეღანა მოვიდა, წარმატებების მიღწევა და თავს ნუიკავებთ. თავის თითქოს შიშები გაქვთ, რომ აი ეს ნაბიჯი რომ გადადგათ, რაღაცნაირად გეშინიათ, ვერ ბედავთ და ასე შემდეგ. თითქოს თქვენ გონიათ, რომ ეს არ არის თქვენი და რომ შეცდომას დაუშვებთ. აბა ნახოთ, ამოვიღოთ კიდევ კარტი, რა ეს შეცდომა ხომ არ იქნება? ძალიან ბევრს ფიქრობთ, ნახეთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ ამ ამბავთან დაკავშირებით. ნუ გეშინიათ, კიდევ გეუნებით, აი აქ თქვენი სურვილების მიღწევა ჩანს. თანაც პიროვნებასთან დაკავშირებით ამოვიდა პიროვნება. აი ნახეთ, პიროვნება ამოვიდა, რომელიც არ არის გულგრილი თქვენს მიმართ, სერიოზული მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, სხვათაშორის ძალიან ქარიზმატული პიროვნება. მისგან მოდის ძალიან ისეთი ენერგიები და ქარიზმა, რომ არ შეიძლება ქალმა არ უპასუხოს მის გრძნობებს. და ამავე დროს ფრთხილად უნდა იყოთ, ნუ შეცდომა რომ არ დაუშვათ, მაინც ყველა ვარიანტი, რაც არ უნდა პოზიტიური ინფორმაცია წამოვიდეს ტაროდან, თქვენ მაინც გონივრულად უნდა მოიქცეთ. აბა ნახოთ შემდეგ და მოკლედ შევიკითხოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ნახოთ, აბა აქაც ამოვიდა, ნუ რაღაცა ძალიან ისეთი ნაბიჯებს დგამთ, თქვენ გამარჯვებულ ნაბიჯებს, ნუ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ პიროვნება ჩანს, რომელიც დგავს თქვენს მიმართ რაღაც ისეთ გაბედულ ნაბიჯებს. სურვილი აქვს ამ პიროვნებას თქვენთან შეხვედრის. აი ნახეთ, კანონზომიერება, სამართალი, რასაც მოითხოვს, ესე იგი თქვენ თითქოს იმსახურებთ აი ამ სიტუაციას უკვე ამ ეტაპზე. დაფარულია ინფორმაცია, ნახოთ რას ფარავს ეს ინფორმაცია, ნახოთ. ეს რა ინფორმაცია, და ნახოთ. აქ არის ექვსიანის კვერთხები. თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციაში. თქვენი ახლობლების თანადგომით და ბედი, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ფორტუნა არის თქვენს მხარეს და ნახოთ, აბა ზოგადად რამდენად როგორი ბედნიერი ადამიანი ხართ თქვენ. შვენიერი, კარგი, ბედნიერი ადამიანი ხართ, იღბლიანი ადამიანი ხართ, სამყაროს თანადგომა გაქვთ. ხო, აი ესეთი ინფორმაცია წამოვიდა თქვენთვის ტაროდან. როგორ გზნოთ, რა სიტუაციაში გზნოთ ახლა თავს? თქვენი არჩევანი სამომავლოდ და ამოვიდა ნახეთ ათიანის კვერთხები. რაღაცა დიდი ძალისხმევა ჩანს, რაღაცა საქმესთან დაკავშირებით, რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით, რაღაც პიროვნებასთან დაკავშირებით. მესმის წელში გადაწყვეტამდე გიწევთ ამასთან დაკავშირებით, აი ქმედით უნარიანობ, რაღაცა მოქმედებები, გესმით? თქვენი აქტივობები აუცილებელია თქვენ იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიოთ, მაგრამ აღწევთ რა გინდათ. და ნახოთ ახლა ოშოძენ ტაროსაც
შევეკითხოთ ერთი არკანი და მორჩა. როგორ ხედავთ თქვენ, რა მფარველი ენერგიებია თქვენთან? რა მფარველი ენერგიებია თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. რა მფარველი ენერგიებია თქვენთან მიმართებაში? ჩანს ახალი ხედვა. გაძლიერებული ჩანხართ, რაღაც გამოცოცხლებული ჩანხართ და გამოფხიზებული ჩანხართ. ეს ძალიან კარგი არკანია მოვიდა. მეგობრულობა, ჰარმონიზაცია, აგრეთვე რაღაცა აი ერთობლიობაში რომ რაღაცა ახალი საქმის წამოწყებას რომ აპირებთ, ეს არის ახალი ურთიერთობა. თავისუფლება კი არა, დანდობა. აი მინდობილი ხართ, შეგიძლიათ თავისუფლად ენდოთ აკვია სამყაროს. ის თქვენ არ გიღალატებთ, სამყარო თქვენს მხარეს არის. სამყარო არის თქვენს მხარეს და კიდევ ამოვიღოთ ერთი არკანი და კიდევ ერთი ხუთი არკანი იყოს დაე. ამოვჩეხო კარგად. ხუთი არკანი, ეს ნიშნავს რაღაცა მეტ თავისუფლებას თქვენს სურვილებში. სურვილებში აბსოლუტურად თავისუფალი ხართ და ნუ ნორმალური სურვილები გაქვთ ყოველ შემთხვევაში. აი ნახეთ როგორი მიმღებლობაც გამოვიდა თქვენთან. მიმღებლობა, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი სამყაროსთან არის ახლოს, ის ღებულობს როგორც ჩვეულებრივ ამბად, ჩვეულებრივია თქვენთვის აი ეს რაღაც განსაცდელები, თქვენ ღებულობთ ამ განსაცდელს, როგორც აი ესია საჭირო და აი ესე მოხდა. გესმით, რაღაც აი ძალიან გონივრულად ამუშავებ თქვენ ამ თითოეულ რაღაც განერვიულებას კი არა, განსაცდელს, რაც შეგხვდება, დაბკოლება იქნება თუ რაც იქნება. ღებულობთ ამ ინფორმაციას, ამუშავებთ და უშვებთ. გესმით, მიმღებლობა, ეს არის წყლის დედოფალი. მიმღებლობა და ინარჩუნებთ სიმშვიდეს. ეს არის ძალიან იდეალური ვარიანტი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ცხოვრება ხო ისეთია, რომ ხან გაგვეხარდება, ხან გვეწყინება და ჩვენ არ უნდა დავიგრუზოთ, არ უნდა ჩავოღრმავდეთ იმ საწყენებს. გესმით, უნდა გადავამუშავოთ, საჩვენოთ, გამოვიტანოთ რაღაც სარგებელი საჩვენოთ და გავუშვათ წარსულში, რაც მოხდა, მოხდა და დავიტოვოთ აი ამ განსაცდელიდან და ამ საფიქრიდან მხოლოდ ჩვენთვის სასარგებლო სულის ვიტამინები, სულის მკვებავი. აი ესეთი იყო ოშოძენ ტაროსგანაც ინფორმაცია. ეს შეგიძლია დაასკრინოთ და ესეც ძალიან კარგია. ეს როგორც ერთგვარი პროგრამა შედგა თქვენთვის. შეიძლება დასკრინოთ, შეინახოთ. ჰარმონიზაცია, სამყაროს თანადგომა, ძალიან, ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, რაღაც უახლოეს პერიოდში თქვენ შეგიძლია თავისუფლად იმოქმედოთ. პრობლემები არანაირი არ იქნება. შეგიძლია მიენდოთ თქვენს ინტუიციას, გონებას, გულისთქმას და სამყარო თქვენთან არის. მთლიანად ტაროს ინფორმაციას ნუ დაეხნობით, გონებასაც და გულისთქმასაც დაუგდეთ ყური და აგრეთვე სამყაროს მინიშნებებს. ხო, ჩემო კარგებო, აი ასეთი ინფორმაცია იყო. ესე იგი, ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ ახლა? არჩევანი და რა სიტუაცია გიახლოვდებათ? ასეთი ინფორმაცია იყო. ესე იგი, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. შეგიძლიათ გადახედოთ ამ ინფორმაციას. აპლიკაციები ამოირჩიეთ, იქ არის ჩემი ტელეფონის ნომერიც მითითებული. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო.
ქვენამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული და რო გაიშლება თქვენსავე შეკითხვებზე, ინდივიდუალურად თქვენსავე შეკითხვებზე. Minda gisurot jamtheloba da bedinireba. Shegakhsenet chems telefonis nomers, visats mogesurobat personalurat gashla tarosi. 599577383. Vimeureb 599577383. Damireket, damimesijet, davtkat dro, saati da gavshalot taro. Minda gisurot ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.